Arătănești monatelebs, mi-am debi maculebels, centru stidi pativiari, monatelebs, mi-am debi maratonși, da, zogada stidi pativiari, tanam șrunloba, impontan, Dimitri Cinsadze Sahlovic, impontan, romelic, am marflat umnișnulovane si sakit his, mogoreba stilops. Paustam cu hematologia aris tema, romelic, ce debe marflat eseti gaerti, nebulde solidarul damogi debuleba, aramarto sahanci poscridan, aramet საზოგადოების მხრიდანაც. Ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ ეს დარგი საქართველოში საჭიროებს მნიშვნელოვან განვითარებას და ეს განვითარება არ არის მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა, თუმცა რა თქმა უნდა ეს აუცილებელი პირობა არის. Ჩვენ გვაქვს შემუშავებული უკვე სტრატეგიული გეგმა, რომლის განხორციელებაც უკვე წელს დაიწყება და რომელიც მოიცავს არა მარტო ფინანსურ მხარდაჭერას, არამედ ინფრასტრუქტურულ, საკადრო და აღჭურვილობითი საკითხების მოგვარებას. Და მოგვარებას იმ დონემდე, რომ აღარ გახდეს საჭირო უკვე საზღვარგარეთ პაციენტების გაგზავნა და ყველა აუცილებელი სერვისი ამბავშვება მიიღონ აქ ადგილზე საქართველოში. Ეს მნიშვნელოვან კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს, თუმცა ეს ტევადი პროექტია და სანამ მთლიანად დასრულდება მისი განხორციელება, ეს ალბათ წელიწადნახევრის ფარგლებზე იქნება საუბარი. Იქამდე მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე თუნდაც რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნას მიღებული, რომელიც უკვე იქნა მიღებული სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც ბავშვებში ონკოჰემატოლოგიურ დაავადებებს უკვე არა ბიუჯეტის ფარგლებში, არამედ ინდივიდუალურად განიხილავს, დააფინანსებს სრულად და ამ მხრივ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი ფონდის, დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდის აქტივობები, რომელსაც მე მართლაც დიდ პატივისცემას ვადასტურებ პირადად ჩემსას, თქვენდამე და მთლიანად ჯანდაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ ჩვენი ასეთი თანამშრომლობის და თქვენი მხრიდან არა მარტო აქტიურობის, რომელიც ფინანსების მოზიდვას შეუწყობდა ხელს, არამედ თვითონ საკითხის აესე ნათლად და მკაფიოდ წარმოჩენისათვის იხდით ძალიან დიდ მადლობას და იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაღრმავდება და იმედი მაქვს, რომ პრობლემა ბავშვთა ონკოჰემატოლოგიაში იმ დოზით, რითი შეიძლება იყოს მოგვარებული თუნდაც დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, მოგვარდება საქართველოშიც. Კიდევ ერთხელ გიდასტურებ ჩემს დიდ პატივისცემას და გამოხატავ იმას, რომ ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო ნაყოფიერი იქნება მომავალში.